დავბრუნდით შემოძვირფასებით ჩვენს პირდაპირ ეთერში ვარ ძალიან საინტერესო თემით ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას ია მოგახსენებთ რა შეეხება ძველი ქართული სამწიგნობრო კერების შესახებ ფორმატის მოყვება უკვე შეშოლებითაც გახდება შესაძლებელი პროექტ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი ახორციელებს და უნდა ითქვას რომ ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა იყო ეს პროექტი შეიქმნა ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში სტაჟირების პროგრამის ფარგლებში და ჩვენ მონაწილეობდით იქ როგორც სტაჟიორები და თანდათან დაგროვდა უზარმაზარი მასალა და ბოლოს თანხმდით რომ უნდა შეგვექმნა რაღაც დიდი ვთქვათ პროექტი უფრო განგვერცო და უნდა შეიქმნას აუცილებლად ამ სამწიგნობრო კერების შესახებ მონაცემთა ორენოვანი ბაზა და რა თქმა უნდა ელექტრონული რუკები. მოგეხსენება თვითონ ქართულ მწერლობას აქვს მრავალსაუკუნოვანი ისტორია, ამ პერიოდის განმავლობაში არაერთი მნიშვნელოვანი ხელნაწერია შექმნილი, მაგრამ ამავდროულად ჩვენთვის მნიშვნელოვანია განსაზღვრო თუ სად იქმნებოდა კონკრეტულად ეს ხელნაწერები, ანუ როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს ფარგლებს გარეთ. დაამდენად ეს პროექტი ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება იმ თვალსაზრისითაც რომ ძალიან სწრაფად ასე ვთქვათ სახლიდან გაუშლელობად შეიძლება უზარმაზარი მასალა ჩვენს ინფორმაცია მაგალითად მიქელათის მარტვილის იოფრომის ათონისთვის ივერთა მონასტერს ჩამოვიდი ახლა თქვა და თუნდაც პეტიციონის მაგრამ გვაქვს ესე ინფორმაცია რაღაც ამ მოკრეფილი ნაწილ ხო და ეს უკვე შევამეანი საიტზე რა ინფორმაციას ნახავთ მე მაინტერესებს მაგალითად მე მაინტერესებს რაღაც ინფორმაცია და შევედი ამ ვებგვერდზე აი რა სახის ინფორმაცია და ჩვენ დაგო მივიღებთ იქ ინფორმაციას იმ კონკრეტულ გეოგრაფიულ პუნქტზე, სადაც რომელიც ჩვენ გვინდა, თუ რომელი ხელნაწერები არის დაცული, კონკრეტულ რაოდენობას ამ ხელნაწერების შესახებ გვექნება ინფორმაცია, მისი რაობა, გადაწერის ადგილი, გადამწერი, კალიგრაფი, დამკვეთი, მომგებელი. აგრეთვე გვექნება ანდერძები და მინაწერები, საიდანაც ვიგებთ თუ სად მოხდა ამ ხელნაწერის გადაწერა, ან ვინ იყო, ან სად იყო შემდეგ ის დაცული. და ამის საშუალებით გავიგებთ კონკრეტული ხელნაწერის ისტორიასაც, თავგადასავალსაც. მაგალითად შეიძლება ერთი ხელნაწერი დაცული იყოს, გადაწერილი იყოს ერთ კონკრეტულ გეოგრაფიულ ადგილას, მაგრამ შემდეგ მისი დაცულობა მოხდა უკვე მეორე ადგილას გადაინაცვლა და გავიგებთ არა მარტო გეოგრაფიული ადგილის შესახებ ინფორმაციას, არამედ ხელნაწერის შესახებაც გვექნება იქ ცნობილი. ეს საციებო სისტემა როგორ იქნება გამართული, ანუ თითო სიტყვით შეიძლება მოუძებნოთ თუ თარიღის მიხედვით მაგალითად ტალკვაჯი ეს თქვენ ცენტრის ვებგვერდზე იქნება ხო? მოდი იქნება ცენტრის ვებგვერდის ანუ სერვერებზე ჩაიტვირთება და საზღვარგარეთ მოღვაწე იქნება ორენოვანი რაც თავია ქართულად და ინგლისურად და არამარტო ქართველებს უცხო სპეციალისტებსაც შეუძლიათ მოიციონ ეს ინფორმაცია ძალიან სწრაფად და არამხოლოდ სპეციალისტებს უბრალოდ დაინტერესებულ პირებსაც ამ გამოცემას ხომ არ გეგმოთ რომ კი გამოცემა იქნება ამ რუკის ელექტრონ ბიჭდური სახითაც გამოიცემა და შესაბამისად როგორც დაგროვდება მასალა შესაძლებელია მთლიანი რუკის გამოცემა ან კონკრეტულ თემატურად და რომ მასალის შესაბამისად. ცენტრში რამდენი ადამიანია ჩართული ამ პროექტში და პროექტი წევანაც თქვი და ნუ რაღაც მართლა ეს მოდური სიტყვა შემოვიდეთ, თუმცა ამ შემთხვევაში ეს არის პროექტი, მაგრამ მაინტერესებს თუ არის უახალგაზრდები და როგორ მოიწიებთ ამ პროექტს? პირველად ჩვენ ჩართულები ვართ ძირითადი შემსრულებლები, ვართ 4 ასეთი ჩვენ სამი სტაჟირების პროექტში დავიწყეთ მუშაობა, ნინო კოსკი და ერთი. მოგიკითხავთ მე მადლობა, რომელიც უშუალოდ უკვე თანამშრომელია ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრის ერთი თარჯიმანი
ყველაფერად განვენოვანია და რა თქმა უნდა თანახმსვანელი ყავს ბატონი ექვთიმე კოჭლომაზაშვილი განზრდეული ცენტრის მეცნიერ თანამშრომელი ძალიან დიდი მადლობა მას თანადგომისთვის იმიტომ რომ ანუ მან უკვე დაგვეხმარა მიგვეცეს პროექტის სახე და წარგვედგინა რუსთაველის ეროვნულ სამეცნიერო ფონდში და უშუალოდ ხელმძღვანელი გახლავთ უცხოეთში მოღვაწე ქართველი მეცნიერი ბატონი დავით ყოლბაია უშუალოდ კი ვარშავის უნივერსიტეტის პროფესორი გახლავთ ეცით ეს თვითონ პროექტი ჩვენ თავიდან რომ დავიწყეთ ამ ყველაფერზე მუშაობა არც არც ქონი არც გვიფიქრია რომ ნუ დავუშვათ ესე დაფინანსებდა რეალურად ესე გაკეთდებოდა უბრალოდ ინტერესით და ასეთი ინიციატივა ზოგადად ამ ყოველფრისული ჩამქმედი გახლავთ ბატონი ბუბა კუდავა უშუალოდ ხელმწერთან ცენტრის ხელმძღვანელი ინსპირაცია სტაჟირებად აგვიყვანა ჩვენ და შემოგთავაზე იდეა იმიტომ რომ ეს მასალა რეალურად იყო მეცნიერებს თუ დაინტერესებულ პირებს ყოველთვის რადგან აქამდე არ არსებობდა ესეთი ერთიანი ელექტრონული ბაზა საგადამწერო კერების შესახებ საჭიროება ითხოვდა ნამდვილად რატომაც არა გამოყენებინა თანამედროვე ტექნოლოგიები გისის პროგრამა შექმნილიყო ხო ამიტომ შევქთავაზე რომ იქნებ დაგვეწყო ამ ყველაფერზე მუშაობა და ჩვენს იქიდან გამომდინარე ძალიან დიდი ინტერესი და მონდომება გვქონდა ნამდვილად დამწერლები საინტერესოა რომ თქვათ მიდიხარ და კითხულობ რაღაც მაგალითად გიორგი მთაწმინდელი ზანდერც და ესა შენ საქმე რო იქ და რაღაც ესეთი საინტერესო აქცები ისტორიაში ფალისტინებს პირველ რიგში რომ გადაწერის კერები ერთიანი ელექტრონული ბაზა ანუ გარდა იმისა კონკრეტულად შეგიძლიათ მაგალითად აი აუკლარჯეთში ან ათონის ფაზა გადაწერი ხანზე მაგრამ უფრო სწორად ზოგადად ან თქვენა საქართველოს არა კონკრეტულ რეგიონში არ მის უკვე საქართველოს ანუ დავიწრება გაფილტრო ინფორმაციის მოგმური იქნება რა თქმა უნდა როგორც აღინიშნა უკვე კალიგრაფები მონგებლები უკვე დაკავშირებული გადაწერის კერებთან ხომ მაგრამ მნიშვნელოვანი არის ის რომ ჩვენ საკმაოდ საინტერესო განვითარების არა მარტო კონკრეტული ერთი ხელნაწერის შექმნის მისი მოგზაურობის ისტორია ირკვევა არამედ ტენდენციები იკვეთება ამა თუ იმ საუკუნეში რა ესე თუ ის სამოღვაწეო კერა რა როლს ასრულებდა საერთოდ არის მაგალითად აღმოჩენები გაკეთებული არ ყოფილა მაგამდე დოკუმენტები საერთოდ საზოგადოებას. აი, პირადად მე ერთხელ შემხვდა ზუსტად ეს ხელნაწერი. საერთოდ იკვეთება სამომავლოდ, რადგან ესეთი დასაზუსტებელი ინფორმაცია იყო პირველ რიგში. გაირკვა რომ სხვადასხვა სამეცნიერო ლიტერატურაში სხვადასხვა ინფორმაცია იყო, ამიტომ საჭირო გახდა უშუალოდ ხელნაწერთა მუშაობა, გამოწერა, გარკვევა, ანუ უშუალოდ კვლევა გახდა საჭირო პროცესთან. ნამდვილად. გარდა ამისა, გამოიკვეთა ისეთი სამწიგნობრო კერები, სადაც საერთოდ არ ქონდა ინფორმაცია, რომ ქართული ხელნაწერი ინახებოდა. აი მაგალითად ქონდა ერთი ვანში გადაწერილი ხელნაწერი, სომხეთში ვანში გადაწერილი ხელნაწერი, ცხოვრება, ანუ ესეთი წმინდათა, რომელმაც უარყოს ტანი თვის, ესეთი სათაურიც იყო. და ერთ ანდერში მითითებულია, რომ გადაეწერა სვასაშინა უდაბნოსა ვანის ქალაქზე შინა. ეს არის ტუცის უდაბნო. და საერთოდ ნამდვილად ჩვენ ახლა ნაწილიც გაკეთებული ყოფს გარდა ამისა მეცნიერებსაც ვკითხეთ სხვა ხელწნაწერი ანუ არ შეგხვედრია იქ გადაწერილი არც დაცული საიდან მოხდა და ეს ანდერძის საკმაოდ საინტერესოა ისტორიულ თვალსაზრისით მოყოლილია როგორ მოკლა ეს ყაინი მის წულმა და ამ დროს საქართველოში დიდი მეფე თემურაზი მეფობდა ანუ ისტორიულ თვალსაზრისით საინტერესოა და აი ასეთ პერიოდში ქართული ხელნაწერი გორელი კაკაბანდ გეურქას დაწერილი არის ესეთი მაწო საიდან ანუ ცალკე საკვრევ თემაც უკვე საკონტროლო ძალიან საინტერესოა და მართლა შაობა ნამდვილად ეხებით საქართველოს წარსულს და მართლა ისტორიაში მოგზაურობთ თუ არის ინტერესი საზოგადოების მხრიდან ესეც საინტერესოა იგივე თქვათ მედია თუ აქტიურობს და აინტერესებს რომ აი ეს თქვენი პროექტი და ძალიან მნიშვნელოვანი უკვე აღმოჩენებიც კი უფრო ფართო საზოგადოებისთვის გახდეს ცნობილი. ჯერობით არ ამიტომ სულ რამდენიმე დღესაც დაფინანსდა დამტკიცდა ეს პროექტი.
ამდენ ხო ფიქრობთ უკვე აქტიურად ჩართვას, რა თქმა უნდა. პირველში მადლობა თქვენ და მადლობა მედრადიოს მედეფემის რადიო მიგვიწევთ. არა, დაინტერესება, იცით რა. ინტერნეტის პრეზენტაცია ხდება და თუმცა იგეგმება პროექტის ფარგლებში შუალედური პრეზენტაცია აუცილებლად ვესტორი როკა მოსეწვე ან იგეგმება გაცნობა საზოგადოებისთვის ეს პროექტის ერთ-ერთი შემდეგ ეტაპი. ჯერ ხედავთ აფინანსებს. საკმაოდ დიდი მასალა არის და დიდ მასალასთან მიწეთ მუშაობა უკეთავთ უნდა აღნიშნოს აუცილებლად. მე მაინტერესებს ეტაპობრივად მოხდება აჭირთვა თუ როგორ იქნება მასალებს. ეტაპობრივად ხო აი ეს მასალა რაც გვაქვს გაკეთებული ეს უკვე 3 წლის განმავლობაში გაკეთდა მაგრამ თანდათან უკვე როგორც კი ახალი მასალა გამოიწვია თქვა ახალი კვლევის შედეგად ადგინდა კონკრეტული გეოგრაფიული პუნქტის შესახებ. რა თქმა უნდა შეივსება ინფორმაცია. თორე ის მასალა რაც დღეს გვაქვს ასე თქვა მთლიანად განხლება კი 3 წლის განმავლობაში მოხდება ამ პროექტის სრული განხორციელება ეტაპობრივად იმ კოლექციების და ფონდების შესაბამისად, რაცაც შევისწავლით პარალელურ რეჟიმში, გისის სპეციალისტები შეიყვანენ და პრეზენტაციებიც იქნება ამის და ძალიან საინტერესო ახსენეთ პრეზენტაციები თუ ჩატარდება თქო უნივერსიტეტებში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდების ჩართვა და სტუდენტების ჩართვა კონკრეტულად. ანუ ამას გეიმავთ, იმიტომ რომ ჩვენ მიზანი არის ინფორმაციულობა. ეს ინფორმაციულობა გამოყენება ეს შემდეგ სამეცნიერო თვალსაზრისით და სწავლებაში ჩართვა ამის ის ძალიან აქტუალური იქნება. ეხლა მე მსგავსად. ნაინც შეიძლება ერთი ამი თქვა, აი რადგან ახსენეთ თქვენ რომ ეს ახალგაზრდების აქტობა. აი ნამდვილად ერთ-ერთი მიზეზი ძალიან დიდი მადლობა ეროვნულ სამეცნიერო ფონდს რუსთაველის ვინც მოგცა საშუალება რეალურად გაგვეკეთებინა ხო გოგო ჩვენ ძალიან ერთხელ შევეკეთეთ ზურეთ თქვა მაგრამ რა შესაძლოა ერთ-ერთი მიზეზი გარდა იმისა რომ ეს საკმაოდ საინტერესო და მნიშვნელოვანი არის რეალურად ხო ყველა ხარშე დაგვიდგა ნამდვილად ის ყველა სახარებდა ის რომ ჩვენ ახალგაზრდების სტუდენტები დოქტორანტები უყავით მაგისტრანტები დავინტერესდით და აი რაღაცას შეხვდნენ გაკეთება რაღაც სასარგებლოს გაკეთება ქსურს ნამდვილად ფიქრობ რომ რუსთაველის ეროვნულ სამეცნიერო ფონდმა როდესაც ჩვენ დაგვაფინანსა იქნებოდა შევიყავით შუალედურ მეორე ტურში უკვე პრეზენტაცია გვქონდა მეორე ტურად ეს იყო და ფინანსების ეს ნამდვილად აღნიშნეს ის რომ აი ჩვენ ახალგაზრდებს უწყობენ ხელს აფინანსებენ თუმცა ესეც რაღაც სოციალური მდგომარეობა არის თქვენ ქვეყანაში თუ ზოგადად თქოს არაფერი არ კეთდება აფინანსება ეს ჩვენ თავზე გამოვცადეთ ხო მე კომპლიმენტი მითხრათ ნამდვილად იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია როდესაც ახალგაზრდები და თქვენაერ ესე თქვა სულანთებული და მონდომებული ადამიანები არიან ამ პოზიციაში ჩართული და შედეგმაც არ დააყოვნა როგორც ხედავ და ყველაფერი ძალიან კარგად მიდის და მე იმედი მაქვს კიდევ ერთი საერთული თემა უნდა აღმოჩნდეს იმიტომ რომ შეიძლება არის ისეთი წერია რომ შეიძლება რაღაცოლი ქართული მაგასაც ვერ გაიგო რაღაცა სპეციალური ფოტოები თავიდან ისე აგვიყანა რომ მომთა ის ქართული კითხვა ეს კარგ რაღაცას და მივედი თავიდან ვითხარით უფრო დეტალურად რას ამბობ ისიც პირველად როდესაც მივედი თანაზარდა ამ ცენტრში სტაჟირებისთვის სულაც არ იყო ის რომ ბატონ ბუბას უშუალოდ დირექტორს სურდა სტაჟირების აყვანა საერთოდ ვიცოდით და არც ყოფილა რეალურად. უბრალოდ გასაუბრების დროს გოგოებს მნიშვნელოვანი სამეცნიერო კვლევები აქვთ, წიგნები აქვთ გამოცემული, როდესაც კითხეს მე რაღაც ძველ ქართულ ხელოვნების შესახებ ვიკვლევდი მე ხელოვნებოცნება და ძველ ქართული კითხვაც ვიცოდით. აქედან გამომდინარე, რამდენიმე აგუყვანეს ჩვენს ამ რამეცით თქვენ ბატონ ბუბას ჭირდებით. თავიდან ცოტა შეგვიძლია ამცაც ბატონ ბუბას ჩვენთვის მოიცეს, თუმცა აი ეს მოიცავენელი რაში ურჯულ ხშირად ესე ხდებოდა, გვაქვს ძალიან მუხც ანუ იმედი, როდესაც აქვს ეს მნიშვნელოვანი ადამიანს ასეთ მნიშვნელოვან საქმეში, ჩვენ შეგიძლია და მოდი დაიწყება და ამიტომაც არა, აი კონკურსი გამოცხადა, მოდი დაწერეთ, აუცილებლად უნდა შევიტანოთ რა, გაგვეცნოთ, დაგვაკავშირებთ ბატონმა ბუბამ თავად ჩვენს ჩვენ პროექტის ხელმძღვანელს.
ცნობილი საყვარელი მუსიკოსი შემოგვერთდება ძალიან მალე, არავითარ შემთხვევაში არ უნდა გადართოთ ჩვენ მალე გიბრუნდებით.